გორის თათეშვილი სხვადასხვა სახის იარაღს ფოლადისგან უკვე 20 წელია ამზადებს. მეთოდი წინაპრებისგან დატოვებული ტრადიციული ბაწარაულია. იარაღის დანიშნულება კი განსხვავებული. Სადაც კი გრდებლისა და უროსხმაისმა და ყველგან ამყოფიორ. Უკვე დაკარგულია ფაქტიურად ეს ტრადიციები იარაღის გამოჩენა, მეთოდით ეს ბაწარაული ქართული წესითა და ეგეთი მეთოდით. ამიტომ ძალიან საინტერესო იყო და მე ნელ-ნელა უკვე გაგიტაცებს და ვეღარ მოეშვი ეს ალბათ ავადმყოფობა მე რომ გითხობ. ყველა იარაღს აქვს თავისი დამღა. იცნობოდეს ვისი გაკეთებული ახლა მე ჩემი მაქვს ხას რუსია ქართული 200-ა ერთმანეთში ბოდათ ბორისი თათეშვილი ეს იყო წვრთობის პროცესი რაც აუცილებელია იარაღისთვის თუ იარაღი ნაწვრთობი არ არის ეს არაფერს არ ნიშნავს ფაქტობრივად ძალიან შრომატევადი და ძალიან დიდ დროს მოითხოვს დამუშავება რომ რაღაც სახე მივცეთ იმის ფორმა მივიღოთ. იარაღისთვის არის მოსარგებად ბორის თათაშვილის სხვადასხვა მასალას, კამეჩის, ირმის, ლოსისა და სხვა ცხოველების რქებს, ხესა და თავად ფოლადს იყენებს. ეს უკვე დაბოლოება ძალიან უხდება, ამის გასუფთავება მოხდება, აქ ვადაჯვარი გაუკეთდება, აქ მოიხატება. ეს ირემის ხარი, ეს არის ლოსის. სხვაობა იმაშია, რომ ამას სუმთლიანად მკრივია და გრავირება, ჩუქურთმის გაკეთება შეიძლება, საშუალებას გვაძლევს სქელი არის. ესეც ერთ-ერთი საუკეთესოა ტარებისთვის. გართობით დაწყებული საქმიანობა ბორის თათაშვილს უკვე პროფესიად ექცა. მის სახელოსნოში საკუთარი ხელით შექმნილი ნამუშევრების გარდა რელიქვიად ქცეული იარაღიც ინახება. საჩუქრად ისე ჩემთვის გასართობად ეგრე და ნელ-ნელა ეს გართობა უკვე გადაიზარდა პროფესიაში რო ეთქენ. ძირთალად მუშაობ დაკვეთებზე. ისედაც ვაკეთებ, ახლა ეს უფრო მხატვრული ღირებულებისა და ძალიან მიყვარს და არ ვიდი დავუშვათ იგივე ესეც ესპანური სტილის არის ესეც გამოფენისთვის და ეგრეს შენახული მაქვს. ნელ-ნელა ყველა ქვეყნის თითო ეგზემპლარი მინდა შევაგროვო, ყველას თავისი ტრადიციული იარაღი აქვს. რამდენი ნამუშევარი აქვს 20 წლის განმავლობაში შექმნილი ვერ იხსენებს. მისი დამზადებული იარაღი ქვეყნისა და საერთაშორისო მასშტაბით გამართულ გამოფენებზე მოწონებას იმსახურებს. მე მამაკაცი არ მეგულება რომ იარაღი არ უყვარდეს და არ აინტერესებდეს და რამდენ გამოფენაზე ვარ ნამყოფი და ხელი მაინც უნდა მოკიდოს. ქალები თავის შეყვარებულებს თუ მეუღლეებს იარაღს შუქრია ხოლმე რომ თუ კაი საჩუქარის გაკეთება უნდა. სხვა რამე თუ დაღლილი ვარ, უფრო მეტად ამით ვისვენებ. წუხელს მაგალითად 4 საათამდე აი ვიჩეკი, ისე მოვიდა 4 საათი ვერც გავიგე. და ადამიანს რაც გიყვარს და იმას რო აკეთებ, მაგ დროს ისვენებ უფრო. მე ესე მგონი.